Zogadat sasamahlos iqo samtsukhvaro sistemuri problema 9 tsilis ganmalobashi. Es iqo sistemuri problema samtsukhvarot am sistemuri problemis tsxvarbli aghmoshta zalyan bevri adamiani, mat choris mosamartlebebis bunebrivi ar ari populyaruli saubari imaze rom mosamartlebebi arian tsxvarblebi, tumtsa kidev ertkhel rats sheigeba sasamahlo korpus 250 tvarsebi mtlianat mosamartle sakartveloshi da mat umetesobas utsevda shekheba iset sakmeebtan რომელთან დაკავშირებითაც კონკრეტული ასე ვთქვათ კითხვის ნიშნები არსებობდა. საუბარია ძალიან ძიმე საქმეებზე, მათ შორის სისხლის სამართლის საქმეებზე, სამოქალაქო ადმინისტრაციულზე. აქ ჩვენ შეგვეცვალა წავსულიყავით ორი ალტერნატიული გზით. ერთი იყო სრული წმენდა სასამართლო კორპუსში, თუმცა ამას ჰქონდა თავისი ნეგატიური მხარეები. მეორე იყო ასე ვთქვათ მეორე გზა სისტემის შეცვლა და არა სასამართლო კორპუსის. საბოლოო ჯამში რამდენიმე წლის წინ, როცა ასე ვთქვათ შეიცვალა ხელისუფლება, გადაწყვეტილება იქნა მიღებული მეორე ასე ვთქვათ მიმართულებით, კერძოდ არ მოხდა სრული წმენდა სასამართლო კორპუსში. შესაბამისად სასამართლო სისტემაში რჩებიან მოსამართლეები, რომლებსაც მათ შორის მონაწილეობა მიღებული აქვთ გარკვეული ძალიან ასე ვთქვათ პრობლემული საქმეების განხილვაში, თუმცა ეს ხო კიდევ ერთხელ სისტემური გადაწყვეტილება. ამოცანა არის სისტემის შეცვლა საკადრო, ასე ვთქვათ რადიკალური საკადრო გადაწყვეტილების გარეშე. ამ გზას მიმართეს თავის დროზე სხვა ქვეყნებმაც, მათ შორის მაგალითად გერმანიაში ფაშისტური რეჟიმის დასრულების შემდეგ არ შეეხნენ მაგალითად მოხელეებს და მოსამართლეთა დიდ ნაწილს. ეს არის ძალიან მძიმე გადაწყვეტილება, ძალიან მძიმე გადაწყვეტილება, იმიტომ რომ როცა საქმე ეხება მოსამართლეს, მოსამართლეს უნდა ქონდეს რა თქმა უნდა პრინციპულად უმციკლო რეპუტაცია, თუმცა ჩვენ ძალიან მძიმე არჩევანის წინაშე დაგვეყენა იმ 9-წლიანმა რეჟიმმა, რომელიც იყო საქართველოში ჩამოყალიბებული. ან ერთი, ან მეორე საკმაოდ ძიმე ერთის და მეორის გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო და შესაბამისად ხო, ანუ საკადრო წმენდა, ტოტალური საკადრო წმენდა სასამართლოში არ განხორციელდა და ეს არჩევანი თავისთავად გულისხმობდა იმას, რომ სასამართლო კორპუსში დარჩებოდნენ ისეთი მოსამართლეებიც, რომლებსაც ძალიან პრობლემურ საქმეებში ჰქონდათ მონაწილეობა მიღებული. იყო ძალიან სერიოზული დილემა, იყო ორი პრობლემური ალტერნატივა და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილება იქნა მიღებული მეორე ალტერნატივის სასარგებლოდ თავისი პლუსების და მინუსების გათვალისწინებით.